Italia, Germania, Saprangeti, America, and Quakna Pisham the pianist, Tutanamas Manishuli Ukwasakutar Samshoploshi Daugraus, Cartoli Helovani Romets, Slepia Germania Shimogozaus, Tanamema Mulevist in a Shetrest Arstkeba, pianist is Carriera Shi Umnishnovanesi concerti Orieta Schwitzels, New York is prestigious Anek Hol Shikaimarta, Satas Perset Amount Karma, Smenelma is Mhurwale applaudissement of Bita Chiltova, Britannuli Journal Epismirt, Lissauk et Suamama Warsklaw, Tasahalabul Matutanamas Manishulma. Ფილიში გენერალური რეპეტიციები უკვე გაიარა. განსაკუთრებით საინტერესოა კონცერტის წერტი მითი, რომ კამერული შემადგენლობის ორკესტრი იქნება და მხოლოდ სიმებიანი საკრავებით და პირველად ვასრულებდნენ ამ კონცერტს და კონცერტმაისტერი იქნება ბატონი ალექსანდრე ხატის კაცი, რომელიც ოსლოში მოღვაწეობს, ძალიან კარგი მევიოლინეა. ახალგაზრდა შემადგენლობა ორკესტრის ძალიან ინტენსიურად მუშაობს და იმედი მაქვს, რომ საინტერესო გამოვა. დიდ სიხარულს უკავშირდება პირველ რიგში, მაგრამ ამასთან არის დიდი პასუხისგებლობაც, იმიტომ რომ აქ მაინც ყველა ბავშვებიდან მიცნობს და აკვირდებიან ჩემ წინსვლას ყოველ ნაბიჯს და ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან ალბათ ცოტათი უფრო ნერვიულია. Ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში დაგეგმილ კონცერტზე პიანისტი მსმენელისთვის მოცარტის მეთორმეტე სიმფონიის კონცერტის ორიგინალურ ვერსიას შეასრულებს. Კონცერტზე დირიჟორის ამპლუაშიც ასე ვთქვათ შეითავსებს სიმფონიური ორკესტრის მოწვეული კონცერტმაისტერი ალექსანდრე ხატისკაცი, რომელიც პარალელურად ოსლოში მოღვაწეობს. რაც შეეხება მეორე სოლისტს, გიორგი ცაგარელი, გიგახავთ ალტისტი, შვეიცარიაში ცხოვრობს და ისწავლობს. შემთხვევით ისე მოხდა, რომ გაუჭინავდა მას დარჩენა საქართველოში და ჩვენც ხელიდან არ გაუშვით, ასე ვთქვათ, ეს შესაძლებლობა. ის ნაწარმოები, ანუ მოცარტის საფორტეპიანო კონცერტი, რომელსაც შესრულებს თუდან მასმანიშვილი, იმ ნაწარმოებისთვის უკვე რამდენიმე დღეა რეპეტიციობ, ხოლო ის სამი ნაწარმოები, რომელიც დაემატა კონცერტის პროცესში, შეიცვალა. მხოლოდ დღეს დაიწყო ორკესტრმა, მაგრამ ვფიქრობ, რომ უკვე დღეს ძალიან კარგად ჩაერა ამ რეპეტიცია. ეროვნული საკონცერტო დარბაზის სცენა თუდანა მასმანიშვილს ზუსტად რვის ნახევარზე უმასპინძლებს.